საქართველოს ბანკი თავაზობს თავის მომხმარებლებს მრავალფეროვან პროდუქტებს სხვადასხვა პირობებითა და ბენეფიტებით. მათ შორისაა ანაბარი. ამ ეტაპზე სამი ტიპის ანაბარზე, ვადიანზე, შეგროვებადზე და საბავშოზე წლიურ სტანდარტულ სარგებელს ემატება +1%. რაც შეეხება ვადიან ანაბარს, იხსნება მინიმუმ 500 ერთეულით და მომხმარებელს შეუძლია გაიტანოს სარგებელი ანაბრის გახსნის დროს ყოველთვიურად და ანაბრის დასრულების დროს. ვადიან ანაბარზე ირიცხება ყველაზე მაღალი პროცენტული სარგებელი. თანხის კონტროლი შეუძლია მოვიდეს სერვის ცენტრში ძალიან მარტივად გააკონტროლოს საკუთარი თანხა სხვადასხვა ტიპის ანაბარს და ასევე ინტერნეტ ბანკის დახმარებით, დროის დაზოგვის მიზნით ძალიან კომფორტულად შეუძლია სახლიდან გაუსვლელად აკონტროლოს საკუთარი თანხები ანაბარზე. მომხმარებელი, ვისაც აქვს დანაზოგი თავისუფალი თანხა, შეუძლია შემოიტანოს და საქართველოს ბანკი მისცემს შესაძლებლობას, რომ თავისი შემოსავალი გაიზარდოს დამატებითი შრომის გაწევის გარეშე.